ისევ თიანეთში ვარ. აი ძალიან მაგარ ადგილზე ვარ, ეს არის სოფელი ჟებოტა. აი ეს ნაკვეთი მინდა გადავიღო პირდაპირ გზასთან ახლოს, რომ შემოხვალ თუ არა იქვე. აქედან დაბაში ფეხით ჩახვალ და ამოხვალ, დაბიდან იქნება აქამდე ალბათ 500 მეტრი, მეტი არა. აი მოსახლეობაში პირდაპირ ჩვეულებრივად აი მოსახლეობა ხედავთ. გაზი, დენი, წყალი, კომუნიკაციაზე ლაპარაკი არ არის, ინტერნეტი, აი ხედები შესანიშნავი და აქვე მდინარე იური ჩამოდის, აქვე დაბა მაღაზიები გინდა, ბანკები რამე, ყველაფერი, ანუ ძალიან მაგარი ნაკვეთია. 1400 კვადრატულია და აი ესე, ანუ გზა რაც შემოდის რა, ალბათ რამდენი 150 მეტრი ასფალტიანი გზიდან, აი ესეთი გზა არის. ოხრეშილი და ანუ 700-ებად შეიძლება გაიყოს, ანუ 1400 კვადრატია და 200-700 კვადრატულად გაიყოფა, ვთქვათ ორმა ადამიანმა რომ შეიძინოს. აი ძალიან მაგარი ადგილია, ცოტა სამოსახლო საკარმიდამო ნაკვეთი აშენების უფლებით რა. ფასს რაც შეეხება 15 დოლარია კვადრატული. დანარჩენი ხა დეტალებზე დამირეკეთ და რავი დავილაპარაკოთ ადგილზეც მოყვებით, განახებთ, არის შესანიშნავი ნაკვეთი აი ესეთი ნაკვეთი იშვიათია რომ ნახო რა. ძალიან მაგარი ნაკვეთი არის სამოსახლო საკარმიდამო აშენების უფლებით, ყველა კომუნიკაცია ზეჭიშქართან.